მგონი ადამიანი არ არსებობს საქართველოში, ვინც ლილოში არ არის ნამყოფი და ლილო მოლი უკვე აღმოჩნდა 30 წლის ასაკის. ის დაბადების დღეს აღნიშნავს საინტერესო აქციებით, ფასდაკლებებით და ყველაფრით და თან ასევე ლილო მოლმა გამოსცა ძალიან საინტერესო ანგარიში და კვლევა, სადაც თუ გადავავლეთ თვალს, მოგხვდება თვალში მთავარი მონაცემი და მაჩვენებელი, რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი 98% სწორედ ლილო მოლს ირჩევს და მისი უპირატესობა გაცილებით დიდია ვიდრე ყველა დანარჩენი სავაჭრო ცენტრის. ჩვენ ახლა შეგვიძლია ვნახოთ ძალიან საინტერესო რეპორტაჟი, რომელიც ნინია ზვიადაძემ ჩვენმა კოლეგამ გადაიღო. ის ლილოში ბრძანდებოდა და რეპორტაჟის შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად ვცლად ვისაუბრეთ სადაბადების დღეო აღნიშვნაზე, აქციებზე და ყველაფერზე, რაც მოსახლეობას აინტერესებს. ნახოთ რეპორტაჟი. ლილომოლი იყო პირველი კომერციული სავაჭრო ცენტრი, რომელსაც ხელისუფლებამ ოფიციალურად მიანიჭა სამეწარმეო საქმიანობის ნებართვა და შესაბამისად უკვე 1991 წლიდან 30 წლის განმავლობაში ჩვენ ფუნქციონირება ფაქტობრივად კორონავირუსის პანდემიამდე არ შეგვიწყვიტავს. 30 წლის იუბილესთან დაკავშირებით გადავწყვიტეთ ჩვენი მომხმარებლისთვის ფასდაკლების კვირეული შეგვეთავაზებინა, რომლის ფარგლებშიც 18-დან 22 მაისის ჩათვლით ისინი ისარგებლებენ მხოლოდ ჩერჩეულ მაღაზიებში 10-დან 50%-ამდე ფასდაკლებით. იმ მაღაზიათა ჩამონათვალი, რომელშიც მომხმარებლები ფასდაკლებით ისარგებლებენ, შეუძლიათ ნახონ ჩვენი მობილური აპლიკაციის მეშვეობით. იქ არის ბმული სახელწოდებით ფასდაკლების კვირეული და სწორედ აქ არის მოცემული ის 50 მაღაზია, სადაც ჩვენი მომხმარებლები ისარგებლებენ ფასდაკლებით. გვინდოდა უფრო მასშტაბური ხასიათი ქონოდა ამ ყველაფერს, თუმცა გარკვეული მიზეზების გამო უფრო მოკრძალებულ ფორმებში აღნიშნავთ ლილომოლის 30 წლის იუბილეს. ყოველდღიურად უამრავი მომხმარებელი გწერს, თუ სად არის შესაძლებელი კონკრეტული ნივთის შეძენა და სწორედ ამ კითხვებიდან გამომდინარე შევარჩიეთ ის მაღაზიები, სადაც ისინი ფასდაკლებით ისარგებლებენ. ჩვენ ყოველთვის ვართ ორიენტირებული მომხმარებლის კომფორტზე და სწორედ ამიტომ მათ შევურჩიეთ კონკრეტული მაღაზიები და ვეცადეთ, რომ აბსოლუტურად ყველა კატეგორია მოგვეცვა, იქნება ეს ტანსაცმელი, ფეხსაცმელი, საბავშვო აქსესუარები, სახლის დეკორატიული ნივთები თუ სხვა. ლილომოლის 30 წლის იუბილესთან დაკავშირებით ჩვენ განვახლეთ საიტი და მობილური აპლიკაცია. მობილური აპლიკაციის მთავარი დანიშნულება არის, რომ ნავიგაციის მეშვეობით ჩვენმა მომხმარებელმა ძალიან მარტივად და კომფორტულად შეძლოს მისთვის სასურველი მაღაზიის მოძიება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი მომხმარებელი იყოს დაცული პანდემიიდან გამომდინარე და მათი შოპინგი ლილომოლში იყოს უსაფრთხო. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ვაერთიანებთ 6000-მდე მაღაზიას, მომხმარებელს საკმაოდ უჭირდა სასურველი მაღაზიის მოძიება. აქედან გამომდინარე, უკვე შესაძლებელია, როდესაც გამოხვალთ სახლიდან, მობილური აპლიკაციით ისარგებლოთ სასურველი მაღაზია ჩაწაროთ. მაგალითად, ჩვენ ახლა ვიმყოფებით H სექტორში, შეგიძლიათ მიუთითოთ H სექტორი და ნებისმიერი წერტილიდან ძალიან მარტივად ზუსტ ლოკაციაზე მოხვალთ. ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარი არის ის, რომ დავამატეთ ჩვენ ვლოგის რუბრიკა, სადაც მაყურებელს ვაძლევთ სხვადასხვა სახის რჩევებს, თუ რა არის ყველაზე აქტუალური და ტრენდული სხვადასხვა სეზონზე, ასე რომ შეგიძლიათ ადევნოთ ჩვენს ვლოგებს თვალი. მინდა, რომ თითოეულ თქვენგანს გისურვოთ უსაფრთხო შოპინგი და გელოდებით ლილომოლში. ყველი სამედიცინო ტურიზმი არსებობს, სამოგზაურო ტურიზმი და სავაჭრო ტურიზმის ფუძემდებელია ლილო საქართველოში, იმიტომ რომ ბევრი მეზობელი ქვეყნიდან ჩამოდის, რომ ლილოში იყიდოს რაღაცა, მე ან სხვა განაყიდოს, ან დაიტოვოს სახლში, მაგრამ საქართველოს გაიჭო. აი ამ კუთხითაც განსაკუთრებულია ლილო. ნამდვილად ასე, და ამ განსაკუთრებული ლილო მოლის შესახებ ახლა სტუმრებთან ერთად ვისაუბროთ. ლილო მოლის დირექტორი არის ჩვენთან სტუმრად, გიორგი ბატონი, გიორგი კვარაცხელია და ასევე ლილო მოლის მარკეტინგის ხელმძღვანელი. ისაუბრებს ყველა აქციაზე და ფასდაკლების კვირეულზე ქალბატონი ქეთი ქავთარაძე. მოგესალმებით. მოგესალმებით პირველ რიგში დაბადების დღეს. 30 წელი უკვე საკმაოდ სოლიდური თარიღია. დიახ, ამდენი დრო გასულა და ამასობაში აღმოჩენილა ისიც, რომ საქართველოს ეკონომიკაში ლილომოლს შეაქვს განსაკუთრებული წვლილი და მართლა მოწინავე პოზიციაზეა. არამხოლოდ იმით, რომ ხალხს მოსწონს შესყიდვებისთვის, არამედ იმით, რომ თავად ეკონომიკაში შეაქვს დიდი წვლილი ლილომოლის ფუნქციონირებას. ამაზე რო ვისაუბროთ პირველ რიგში. კი ბატონო, მოგესალმებით. ულოცავთ ჩვენს დამფუძნებლებს, ჩვენს თანამშრომლებს, ჩვენს ვიზიტორებს, ჩვენს ძლიერ და გამოცდილ მეწარმეებს, რომლებიც ჩვენთან არიან, შრომობენ უკვე 30 წელია და
ვიტყვირო რეალურად ამ ხალხთან ერთად შექმნილი ეს ორგანიზაცია ჩვენი ასე თქვათ სამომხმარებელ დაკვეთილი კვლევის მიხედვით სოლიდური წილი შეგვაქვს და ცოტა არ არის 2%. ასე რომ საამაყო ციფრიც არის, მე მგონი, ამ 30 წლის მანძილზე რაც უშირომიათ ჩვენთან ერთად ჩვენს მეწარმეებს. დღესდღეობით ვართ 35 ჰექტარზე 6000 მაღაზია და 4000 მეწარმე არის, რომელიც აი ამ საქმიანობით არის დაკავებული, დიდი გამოცდილება მიიღეს და გაფართოვდნენ სხვა ბიზნესაც აწარმოებენ. ასე გაჭირებით მოვდივართ, მოკლედ მხარდამხარ უდგევართ ამ პანდემიამ სერიოზული დარტყმა მოგვაყენა, არასოდეს ლილომოლი არ დაკეტილა და პირველად ერთი წლის მანძილზე 6 თვე ვიყავით გაჩერებულები. ამასაც გაუძელით, იმედია ყველაფერი კარგად იქნება, წინსვლა იქნება. საერთოდ დაბადების დღეს როგორ აღნიშნავთ? შეიძლება დაბადების დღეს ჩვენ ვისაც ახსოვს 20 წლის იუბილე აღნიშნეთ გრანდიოზულად, მე 25 წლის იუბილე აღნიშნეთ. და აი უკვე 30. იყო დიდი სერიოზული ინფრასტრუქტურული ობიექტები გახსენეთ იმ პერიოდში და ძალიან პომპეზურადაც აღნიშნეთ. წელს პრინციპში ჩვენ ფიქრობდით რომ 30 წელი უნდა ესე აღვეგნიშნა, თუმცა პირველი ინფრასტრუქტურული ნაწილი ხელი პანდემიამ შეგვიშალა. და მეორე მტკივნეული თემა იყო იმ 7 დამფუძნებლიდან ერთ-ერთი გარდაიცვალა ბატონი საშა საყვარელიძე, რომელიც ამ 7 ოჯახთან ერთად პირველივე დღეებიდან ქმნიდა აი ამ უზარმაზარ სავაჭრო ცენტრს. სხვა შორის ძირითადი შემადგენლობა ჩვენი დამფუძნებლების არიან განათლების სფეროს მუშაკები, მასწავლებლები, სკოლის პედაგოგები, რომლებიც ზუსტად 30 წლის წინ რაღაცა ესე ზუსტად იმ ადგილას და ზუსტად იმ დროს მოხდნენ და ზუსტად ის გააკეთეს, რასაც დღეს ხედავთ ჩვენ და მოდით ახლა ულოცავთ ყველას, მაგრამ მაყურებელს საინტერესებს თქვენი დაბადების დღე მათ როგორ შეეხებათ ოჯახებში და ძალიან სწრაფად, ხარტად და გასახარებლად ვისაუბროთ რა აქტივობებია და რა მაღაზიებშია ფასდაკი. დაბადების დღესთან დაკავშირებით გამოუშვით ლილომოლის ახალი აპლიკაცია, როგორც სიუჟეტში ნახეთ, ანუ პანდემიამ ბევრი რამე დაგვანახა ზოგადად გლობალურად მსოფლიოში, მათ შორის მოხმარებლებმაც დაგვანახეს, რომ მეტი კომფორტი არის საჭირო შოპინგისთვის. ამიტომ გავაკეთეთ აპლიკაცია, რომლის მთავარი ფუნქცია არის ნავიგაცია, ანუ ნებისმიერი წერტილიდან შეუძლია მოხმარებელს მიაგნოს და ჩაწეროს და მიიყვანს მაღაზიამდე, ანუ მთავარი პლუსი 6000 მაღაზიაში ძალიან რთული არის ესე ვთქვათ გარკვევა, სად რომელი ობიექტი არის განთავსებული და მთავარი ბენეფიტი ეს არის. რაც შეეხება დაბადების დღეს, ჩვენ გვაქვს შერჩეული 50-მდე კონტრაგენტი, ანუ ყველაზე დიდი ესე ვთქვათ მეწარმე, სადაც არის 10-დან 50%-მდე ფასდაკლება, ეს ეხება ყველა კატეგორიას, ტანსაცმლიდან დაწყებული საბავშვო ჩვილი, ესე ვთქვათ პროდუქციით დამთავრებული, მათ შორის ინტერიერის პროდუქციის ჩათვლით. აპლიკაციაში არის სპეციალური გვერდი, მთავარ გვერდზე, სადაც გვერდზე რო გადახვალთ, ნახავთ ამ მაღაზიების ჩამონათვალს და მარშრუტს, ანუ იმ კონკრეტულ მაღაზიაში როგორ უნდა აღმოჩნდეთ პირობით. ფასდაკლებებიც იქნება მიწერილი. მიწერილი არის დიახ, პროცენტულობა და როგორ უნდა მიხვიდეთ იმ მაღაზიაში. ფასდაკლებების პერიოდი ფასდაკლებები არის 18 მაისიდან 22 მაისის ჩათვლით. შესანიშნავი. ახლა ვიკითხოთ კიდევ ერთ შეკითხვას. ყველაფერი რაც გვაინტერესებს. ხო, ყველაფერი რაც გვაინტერესებს. თელი ეს 30 წელი რაღაცა შეგვიძლია ხო შეგვიძლია. ყველაზე დიდი გამოწვევა რა იყო აი ამ გზის განმავლობაში? ალბათ ეს პანდემია. ყველაზე დიდი პანდემია წევანაც თქვი. ეს იყო ის რაც არ გაგვითვლია, ვერც არ მოვიდგენდით, არც ვიცოდით რა უნდა გვექნა. თავიდან დიდი შიშის თვალებით იყურებოდა ყველა, თუმცა მერე ნელ-ნელა გამოსtildeა მეწარმეებმა ჩვენს გავიარეთ ადაპტაცია, ეხლა ყველაფერს შევერჩვით, მუშაობთ რეგულაციების დაცვით, ტესტირება მიდის, მოკლედ უსაფრთხო შოპინგს მაქსიმალურად ვცდილობთ რომ ასე შევქნათ რომ იყოს უსაფრთხო შოპინგი და ამ დაგეტვამ, რა ვიცი, ჯერ წინ არის ალბათ, სანამ ფეხზე დადგება ყველა, სანამ დაუბრუნდებით იმ ნორმალურ ცხოვრების წესს, როგორითაც ცხოვრობდით. დისტანციურად ვიაროთ მაღაზიებში. ოჯახიდან თვითონ ბადე რაც მნიშვნელოვანია და 100%-ს უკეთია ჩვენთან.
და ნახოთ რა ვიცი იმედია ყველაფერი კარგად იქნება. მაინც პოზიტიურად ვარ განწყობილები, იმიტომ რომ მივხედავთ ის რომ გაჩერებულები ვიყავით, აპლიკაციას ჩაუშვით, Facebook-ზეც უფრო გავაკეთეთ აქცენტი და ანუ მომავალში კიდე უფრო მეტ სიახლეს შევთავაზებთ მოხმარებას. ჩვენ გვინდა წარმატება გისურვოთ, სახელოვანი თარიღია და მართლა მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის ეკონომიკისთვის, ამდენი ადამიანია დასაქმებული, ამდენი მუშაობს, ამდენი ყიდულობს და მეორე სხვაგან ყიდის და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია მართლა დასაქმების თვალსაზრისით და გულწრფელად გილოცავთ ამ მნიშვნელოვანი უბილეს და მგონია რომ ძალიან ბევრ საინტერესო პროექტებს გააკეთებს კიდე ლილო მოლი.